1억 주신 자리에는 주만도 받고 자리에는 ძალიან კარგი, იმიტომ რომ ის ითვალისწინებს თანამშრომლობის ტრენინგ ვიგი მიმართულებები. და აი ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ გვესწრება თავდაპირველი პროფესორი კარლები, რომელიც დღეს წაიკითხავს ლექციას და მინდა დიდი მადლობა გადავხატო თავდაპირველ კარლის მოგზაურებისთვის და ყველას ჩვენ უსიტყვოდ საინტერესო ლექციაზე მადლობა. ყველაფერს. დიდი მადლობა ქალბატონო ირინა ამ საქმისთვის. მადლობა სუხტი ყველას ორგანიზებისთვის და განსაკუთრებით უნივერსიტეტს, რომელმაც ესეი მოაწყო ესეი ორგანიზება აუწია ამ ლექციას. ქალბატონი კატრინ სალადენი არის ფსიქოანალიტიკოსი. პარიზის ფსიქოანალიტიკური განათლების ფროიდიანული კვლევის ასოციაციიდან, რომელიც აერთიანებს ანალიტიკოსებს, სხვადასხვა მიმართულების ანალიტიკოსებს და ამ ურთიერთობას აქვს საკმაოდ უკვე დიდი ისტორია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ 1999 წლიდან ფრანგული ფსიქოანალიტიკური ასოციაციიდან ჩამოდიან ფსიქოანალიტიკოსები, რომლებიც საქართველოში მართავენ სემინარებს, კლინიკურ სუპერვიზიებს და გვეხმარებიან ჩვენ რომ ჩვენ კლინიკურ მუშაობაში ბავშვებთან, მოზარდებთან და ზრდასრულ პაციენტებთან. არის კიდევ მნიშვნელოვანი ინსტიტუცია საქართველოში, რომელიც ესე იგი მუშაობს ფსიქოანალიტიკური მეთოდით ბავშვებთან, მხედველობაში მაქვს მწვანე სახლი, რომელიც დაფუძნდა ჩვენი ფრანგი კოლეგების და ქართველი კოლეგების თანამშრომლობით. მე გულისხმობ ქალბატონ კატრინ სალადენს, კლოდ გუკობზას, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალეს ამ ზაფხულს, გისაპრიევს, რომელიც არის ამ ასოციაციის პრეზიდენტი, ქალბატონ მარინა ტარასაშვილს, ესენი არიან მწვანე სახლის დამფუძნებლები, მაგრამ გარდა მწვანე სახლისა ისინი ძალიან ხშირად იყვნენ სემინარებს უნივერსიტეტში და ჩვენ დავაფუძნეთ აგრესე ჯგუფი, რომელსაც ჰქვია ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცე, რომელიც არის ასე ვთქვათ განვითარებადი ჯგუფი, რომელიც დაკავშირებული არის ფრანგულ ასოციაციასთან და ამ შემთხვევაში ფრანგული ასოციაციის სუპერვიზიას გაუწევს ამ ჯგუფს. ახლა მოგახსენებთ ქალბატონ ორელი გრანუჟენზე, რომელიც არის ფსიქომოტორიკის სპეციალისტი და რომელიც მუშაობს დიდი ხანია ერთ სერვისში ქალბატონ კატრინ სალადენთან და სხვა ფსიქოანალიტიკოსებთან ერთად, ძირითადად აუტისტ და ფსიქოზით დაავადებულ ბავშვებთან. მისი მუშაობა გულისხმობს ბავშვების სხეულთან მუშაობას, იმას, რომ მათ შეიძინონ სხეულის ხატი, სხეულის სქემა, მიმართება სივრცესთან, დროსთან და ასე შემდეგ. ეს არის საკმაოდ სპეციფიური მუშაობა ფსიქომოტორიკის სპეციალისტის, როგორც ფრანგები ამბობენ ფსიქომოტრიციენ, ქვია ამ სპეციალობას, და რომელიც აგრეთვე ეფუძნება ფსიქოანალიტიკურ და ფსიქოდინამიკურ მიდგომას, ასე იგი ბავშვის აუტიზმთან და ფსიქოზთან. დღეს ჩვენ ასე იგი ვისაუბრებთ ოიდიპოსის კომპლექსის სამ დროზე, რომელსაც ტექსტ წარმოგვიდგენს ქალბატონი სალადენი, რომელიც იქნებოდა ჩვენ მომხსენებელი, და ამ შემთხვევაში იგულისხმება ოიდიპოსის სამი ფაზა და ოიდიპოსის კომპლექსის ლაკანიანური გაგება. რაღაც ასპექტები ტექსტის შეიძლება იყოს რთული, იმიტომ რომ ლაკანიანური მიდგომა საკმაოდ უცხო არის ჩვენი ასე ვთქვათ კოლეგებისთვის, ამიტომ ჩავიწეროთ კითხვები და მოხსენების შემდეგ ნუ მოგვერიდება მათი დასმა, ასე ვთქვათ. ხუარ გამოგჩა რამედი ასულეს არის და გარდა ამისა პარიზის დენი დიდროს სახელობის და ილიას უნივერსიტეტებს შორის გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი ფსიქოპათოლოგიისა და ფსიქოანალიზის სფეროში, რაც გულისხმობს სტუდენტების გაცვლას, გაცვლის პროგრამებს
მათ ესე იგი სტიპენდიებს, გულისხმობს გასვლას მკვლევარებს შორის, თუნდაც დისტანციურ სემინარებსაც და ლექციებსაც. საბოლოო ჯამში ჩვენი იდეა და ჩვენი მიზანი არის, რომ შევქმნათ საერთო პროგრამა ფსიქოპათოლოგიაში და ფსიქოანალიზში, რომელიც შეიძლება იყოს თუნდაც სამაგისტრო პროგრამა, რომელიც იქნება სისტემური სწავლება ფსიქოპათოლოგიაში და ამ სწავლებას სუპერვიზიაზე აუწევს ფიდროს სახელობის უნივერსიტეტის ფსიქოპათოლოგიის კათედრა, რომელიც 1960 წლებში. ეს უレს არის რაც მინდა დამეკვას ერთად გადაცემ კავერთან კატენსავადეს. Je vous remercie d'abord de nous accueillir, ma collègue et moi, ici à l'université, et d'être si nombreux. Et c'est un grand plaisir pour moi de vous faire partager ce petit travail qui est quelque chose quand même d'assez court. Mais aussi, je m'excuse de ne pas pouvoir vous parler en géorgien. Ça fait de nombreuses années que je viens ici, mais j'ai un peu de mal avec la langue géorgienne, que je trouve très mal. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის და ძალიან ბედნიერი ვარ ასეთი სიმრავლე არის აუდიტორიაში. მეწადგენთ ჩემს პატარა მოხსენებას და აგრეთვე მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია საქართველოს ხუმრობ, ქართული იმდენად კარგად არ ვიცი, რომ ესე იგი დაგილაპარაკო თქვენ მშობლიურ ენაზე. კარგად ისმის ჩემი ხმა Donc il s'agit des trois temps de l'Oedipe, c'est-à-dire la façon dont Lacan reprend le fameux complexe d'Oedipe dont Freud s'est servi. Alors au cours de son auto-analyse, puisque Freud c'était le fondateur, c'est lui-même qui s'est réalisé, avec aussi le soutien de quelques autres. En 1897, Freud donc découvre le complexe d'Oedipe. Mamis gardatsvalebidan daakhloebit 1 tsilis shemdeg aghmoachens Oedipos's complexe. C'est environ un an après la mort de son père. Freud a repéré les manifestations du complexe d'Oedipe et son importance dans la vie de l'enfant, pour sa structuration ainsi que dans l'inconscient de l'adulte. Freud m'a dit que l'Oedipus complexe est un des programmes de l'Oedipus, et que l'Oedipus complexe est une structure de l'Oedipus, et que l'Oedipus complexe est une structure de l'Oedipus. Je vais vous rappeler un petit peu la tragédie. Donc, dans la tragédie, l'Oedipe roi de Sophocle, Oedipe était le fils du roi de Thèbes, Laios, et de la reine Jocaste. L'oracle avait prédit à Laios que s'il avait un fils, celui-ci le tuerait. Pour échapper à cette malédiction, lors de la naissance de l'enfant, le roi lui lia les pieds et le fit attacher à un arbre dans la montagne. L'enfant fut sauvé par un berger qui l'amena à Corinthe, la ville voisine, où il fut adopté par le roi Polybe, qui n'avait pas d'enfant. Et c'est pas dans la traduction, mais tu peux dire qu'au Louvre, il y a une très belle statue où on voit Oedipe bébé sauvé par le berger, par la cour du Louvre, c'est à Paris. ბავში გადაარჩინა წემსმა, რომელმაც ის წაიყვანა კორინთოში, მეზობელ ქალაქში, სადაც ის მეფე პოლიბმა იშვილა, რომელსაც არ ყავდა შვილები და თავიდან გაგრძელებული იყო, რომ ლურში, პარიზში არის ძალიან ლამაზი კულტურა წემსის იმის თუ როგორ, რომელიც გამოხატავს იმას თუ როგორ შვილის წემსი ოიდიპოს, პატარა ოიდიპოს. Devenu adulte, Oedipe, connaissance de l'oracle et horrifié, quitta ce qu'il croyait être ses parents. როდესაც ოიდიპოსი გაიზარდა, ის შეხვდა ორაკულს, რის შემდეგაც შეძრწუნებულმა მიატოვა ადამიანები, რომლებსაც ის საკუთარ მშობლებად მიიჩნევდა, ესე იგი თავისი მშობლებმა ის აიყვანა.
En chemin, sur la route de Thèbes, il tua un homme âgé qui lui avait refusé le passage et l'avait insulté et frappé. Thèbesken mimaval gzaze man mokla mokhutsi katsi, romelits mas tsin gadaeoba, sheuratskopa miaqena da daartqa mas. Suivant son chemin, il rencontra un sphinx qui terrorisait le pays. Il sut trouver la réponse aux questions énigmatiques du monstre qui de rage se tua. Quel être vivant le matin marche à quatre pattes, à midi à deux, à trois le soir? Réponse, l'homme. Gagzela Oedipos Magzada Shevta Sphinx, Romelits Shish Gurida Kwekanas. Oedipos Mashezlo Epona Pasuhi, Monstris Mier Dasmuli Kamotsanis Twis. Romelits Monstroma, Sibrazi Sagan Kalimovi Varalians, Oedibosma Gamuitsno. Да, ეს გამოცანა ასე ჟღერს. Რომელი ცოცხალი არსება დადის დილით 4 ფეხზე, შუადღისით 2-ზე და საღამოს 3 ფეხზე. Რა როულია პასუხი როგორ ვიპოვოთ? ბინარის ცოცხალი არსება, რომელი დილით დადის 4 ფეხზე? ადამიანი. Ხა, ეს რომ ვიპოვოთ. ეს ორ პატრონს. Arrivé à Thèbes, il fut acclamé par la population comme un libérateur. Il fut choisi comme roi et épousa la reine veuve Jocaste, sa propre mère. Thèbes Mosul, Oedipos, Khalki, Rogorc, Kanma, Tavisuplebel, Segereba, Isariares, Mepet, Daman, Tsola, Cheito, Kulivi, Dedofani, Iokasta, Segi, Saputari, Deda. Il ne savait pas. Il eut des enfants et vécut dans la prospérité jusqu'au jour où divers fléaux frappèrent la cité. Un devin. Мате ყოველ ჩვილები და ცხოვრობდნენ კეთილდღეობაში, იქამდე ვიდრე ქალაქს სხვადასხვა უბედურება არ დაატყდებოდა თავს. კითხავმა, ესე იგი წინასწარმეტყველმა, ოიდიპოს საუბრსნა, რომ ღმერთების განრისხების მიზეზი იყო ის, რომ ძველი მეფის მკვლელი ჯერ კიდევ არ დაესაჯა. Un devin lui expliqua que la cause de la colère des dieux était que le meurtrier de l'ancien roi n'avait pas été châtié. Œdipe organisa lui-même l'enquête et finit par découvrir l'horrible vérité. Il était l'assassin de Laios, son propre père, et l'oracle était accompli. Tu l'as lu? Tu l'as dit? Oui, je le fais. Oedipus, tu es en train de faire ta armoitien sachinel simatres. Romlis mihabitats, Laios, son coulé, a dit tuiton. Essaye du oracle, est-ce que tu n'as pas de toléba? Absolument. Jocaste se tua, sa mère. Œdipe se creva les yeux. On peut lire comment Jean-Pierre Vernant, un célèbre historien français de la période de la Grèce ancienne, raconte les mythes dans son livre « L'univers, les dieux, les hommes » aux éditions du Seuil en France. Jean-Pierre Vernant, ჩვენ ძალიან ესე იგი საინტერესო გააზრების დაკითხვა შევიძლია ოიდიპოს კომპლექსზე, რომელიც ყובה ოიდიპოს კომპლექსს თავის წიგნში და ამ წიგნში ყია სამყარო, ღმერთები და ადამიანები. Romanes historiques წიგნი ოიდიპოს მითზე. Freud s'appuya sur ce mythe célèbre de la tragédie grecque pour décrire le complexe d'Œdipe et la place du père dans ce conflit central. Freudie ეყრდნობა ბერძნული ტრაგედიის ამ ცნობილ მითს, რათა აღწეროს ოიდიპოსის კომპლექსი და მამის ადგილი ამ უმნიშვნელოვანეს კონფლიქტში. J'ai trouvé en moi, comme partout ailleurs, écrit-il à fils en 1897, des sentiments d'amour envers ma mère et des sentiments de jalousie envers mon père, sentiments qui sont, je pense, communs à tous les jeunes enfants. Да, ესა ფროიდის ციტატა. Მე საკუთარ თავში, ისევე როგორც ყველასთან სხვაგან, აღმოაჩინე წელს პროიდიფლის 1897 წელს დედისადმი სასიყვარულო გრძნობები, ხოლო ეჭვიანობის გრძნობა მამაჩემის მიმართ. Მე ვფიქრობ, რომ ეს გრძნობები საერთოა ყველა პატარა ბავშვისთვის. La théorie de Freud évolue de la séduction réelle au fantasme et ces fantasmes se produisent par une combinaison inconsciente de choses vécues et entendues, c'est dans la naissance de la psychanalyse. Freudის თეორია საწყის ეტაპზე გულისხმობს რეალურ ცნებას, ხოლო მოგვიანებით ცნების ფანტაზიას. ეს ფანტაზმები წარმოიქმნება რეალურად გაგონილი და განცდილი მოვლენების არაცნობიერი კომბინაციით,
რაც ნიშნავს ფსიქოანალიზის დაბადებას. Dans un premier temps, Freud place sur un même plan le type de la fille et celui du garçon, chacun ayant des sentiments tendres pour le parent du sexe opposé et des sentiments hostiles pour le parent du même sexe. თავიდან ფროიდი გოგონასთან და ბიჭთანაც ოიდიპოსის კომპლექსს ერთი და იგივე წრეში, ერთი და იგივე სიმფუთეში განიხილავს. ესე იგი, თითოეულ საკუთს ფაქიზი გრძნობების საპირისპიროს ქესის მშობლების მიმართ, ხოლო საკუთარი ქესის მშობლებისადმი ტრულად არიან განწყობილი. ფროიდი Dans l'abrégé de psychanalyse, publié après sa mort en 1939, Freud décrit le complexe d'Œdipe chez le garçon. C'est une simplification de réduire le complexe d'Œdipe à une attitude hostile envers le père ou ambivalente et tendre envers la mère. Le garçon peut adopter en même temps la position féminine tendre envers le père et la position d'hostilité et de jalousie envers la mère. Ceci est dû à la bisexualité originelle de l'être humain. C'est dans le mois de ça de 1923, ce qui n'est pas simple, car cela féminise le garçon et le met en rivalité avec la mère. Ფროიდი ნაშრომში ფსიქოანალიზის მოკლე ნარკვევი, რომელიც მისი გარდაცვალების შემდეგ გამოიცა 1940 წელს, აღწერს ოიდიპოსის კომპლექსს ბიჭთან, რაც არის ოიდიპოსის კომპლექსის გამარტივება და ის გულისხმობს მტრულ ან ამბივალენტურ დამოკიდებულებას მამისადმი, ხოლო სინაზეს დედის მიმართ. შესაძლებელია, რომ ბიჭმა და ეს არის ოიდიპოსის კომპლექსის ესე იგი მთლიანი ვერსია, შესაძლებელია, რომ ბიჭმა მამის მიმართ შეიმუშაოს ქალური პოზიცია, ხოლო ტრული და ეჭვის შემცველი დამოკიდებულება დედის მიმართ, რაც გამოწვეულია ადამიანის თავდაპირველი ბისექსუალობი, პირველადი ბისექსუალობი. ეს არის ნაშრომში მე და იდი, ესე გარეთანდეს ქართულად, ნამდვილად არის ლე მუა ევესა, რომელიც არის 1923 წლის წელს დაწერილი ნაშრომი. ეს არ არის ჩვეულებრივი საკითხი ინგლისურ სისტემაში, რადგან ის ბიჭის ფემინიზაციას უწყობს ხელს და მას დედასთან მიმართებაში მეტოქის პოზიციაში აღწევს. Pour le garçon, l'issue du complexe d'Œdipe est donc le complexe de castration, qui l'amène à renoncer à sa mère comme objet. Il y a un renforcement de l'identification primaire au père, mais il peut y avoir une identification à la mère, ou les deux. L'identification au père constitue le noyau du surmoi et qui a à ce moment la projection de l'autorité du père. C'est dans l'article qu'il s'appelle la disparition du complexe de l'Œdipe. ბიჭთან ოიდიპოსის კომპლექსის გადაწყვეტა და კასტრაციის კომპლექსს უკავშირდება, რომელიც მას უგიძლებს უარი თქვას დედაზე, როგორც ობიექტზე. ამავე დროს ბიჭის მამასთან პირველადი იდენტიფიკაცია კიდევ უფრო ღრმავდება, მაგრამ შესაძლოა ადგილი ჰქონდეს დედასთან იდენტიფიკაციასაც, ან იდენტიფიკაციის ორივე ფორმას. მამასთან იდენტიფიკაცია ქმნის ზემეს ბირთვს, საქმე ეხება მამის ავტორიტეტის ინტროექციას, რაც ოიდიპოსის კომპლექსის ჩაქრობასთან დასასრულთან არის დაკავშირებული. Pour la fille, ce n'est pas symétrique, même si pour elle aussi la mère est le premier objet d'amour. Elle se tourne vers le père à cause de l'absence du pénis de la mère. Mais l'issue est autre que pour le garçon. Elle désire un enfant du père. Elle accepte qu'elle n'a pas de pénis et que sa mère non plus. La fille entre dans le complexe d'Œdipe, pourrait-on dire, par la castration. გოგონასთვის ეს პროცესი არ არის სიმეტრიული. მიუხედავად იმისა, რომ მისთვისაც სიყვარულის პირველი ობიექტი დედა, ის ზურგს აქცევს მას და უახლოვდება მამას. რომ დედას არ აქვს პენისი. კომპლექსის შედეგები, ოიდიპოსის კომპლექსის შედეგები განსხვავებულია გოგონასთან. მას სურს, რომ ეყოლოს ბავშვი მამისგან, ის შეეგუება იმას, რომ არ გააჩნია პენისი ისევ როგორც დედას. შეიძლება ითქვას, რომ გოგონასთან ოიდიპოსის კომპლექსი კასტრაციის კომპლექსით იწყება. ამიტომ მაშინაც ეს ბიჭთან კასტრაციის კომპლექსი ოიდიპოსის კომპლექსის ჩაქრობას ნიშნავს გოგოსთან პირიქით. La façon dont est réglée la jouissance de l'exercice sexuel, la castration symbolique, serait ce qui lie le sexe à la parole, une parole menaçante mais structurante par son interdit. Cet interdit structure le désir chez le garçon comme chez la fille. Symbole de castration,
რომლითაც მოწესრიგებულია სექსუალური აქტივობით მიღებული სიამოვნება გარკვეულ ჩარჩოშია მოქცეული. არის ის, რაც სქესსა და სიტყვას, ენას ერთმანეთთან აკავშირებს. სიტყვაც, რომელიც ჟღერს როგორც მუქარა. ამ სიტყვას აქვს მასტრუქტურირებელი მნიშვნელობა, რადგან ის წარმოადგენს აკრძალვას. ეს აკრძალვა სურვილს ანიჭებს სტრუქტურას, როგორც ბიჭთან, ასევე გოგონასთან. À la puberté, le choix d'objets oedipiens réapparaît, ce qui permet souvent un rattrapage au niveau structurel, marquant le passage à la sexualité adulte et l'affranchissement d'avec les parents. Pubertatis asakshi, objektis oidipaluri archeva, oidiposuri archeva, oidiposuri archeva, ni khelakhla ichens tavs, rats strukturul doneze, am objektis khelakhali aghmochenis shesazlebobas gulismobs da zrdasuli adamianis seksualobis დასაწყის, ანუ ინფანტილური სექსუალობიდან ზრდასრული ადამიანის სექსუალობაზე გადასვლას. Ისევე როგორც მშობლებისაგან გათავისუფლებას, მათ გადალახვას ასე ვთქვათ. Mais non surmonter le complexe de Oedipe constitue le complexe central de chaque névrose. მაგრამ გადაულახავი ოიდიპოსის კომპლექსი წარმოადგენს ცენტრალურ კომპლექს ყველა ტიპის ნევროზისთვის. Avec le complexe de Oedipe, le père est celui qui permet à l'enfant l'entrée dans l'Oedipe en transmettant l'interdit de l'inceste. Mama aris is vinc incestze akrdzavlis gadatsemit transmisi bavsh oidiposis fazashi shesulisatvis gzas uxsnis an oidiposi itsqeba am akrdzavlis. Le père a une fonction et cette fonction est d'articuler le sujet au symbolique et de rendre compte, de reconnaître le désir de l'enfant du sujet. მამას აქვს ფუნქცია, ის მდგომარეობს სუბიექტსა და სიმბოლურ შორის კავშირის დამყარებაში. მამის ფუნქცია ბავშვის სურვილის, როგორც სუბიექტის სურვილის აღიარება და გათვალისწინება. Au centre du complexe de Oedipe est la castration, qui peut se comprendre comme un renoncement nécessaire à l'entrée du sujet dans l'ordre symbolique. ოიდიპოსის კომპლექსის ცენტრს გულს წარმოადგენს კასტრაცია, რომელიც შეიძლება იქნეს გაგებული როგორც გარდუვალი უარი, უარის თქმა რაღაცაზე, იმისათვის, რომ სუბიექტი გახდეს სიმბოლური წესრიგის ნაწილი. C'est cela que qui ne s'effectue pas chez la personne psychotique. Voilà, et au cœur de l'Oedipe se trouve la question du père qui parcourt toute l'œuvre de Freud depuis Totem et Tabou jusqu'à l'Onoïse et la religion monothéiste. ეს არის ის, როგორც ვთქვა, კასტრაცია, ეს არის ის, რაც ფსიქოტიკთან ახორციელდება. მამის ცნება ოიდიპოსის უმთავრეს საკითხს წარმოადგენს, რომელიც ფროიდის მთელ შემოქმედებას დაწყებული მისი ნაშრომიდან, დაწყებული ტოტემიდან და ტაბუდან, მოსემდე და მონოთეისტურ რელიგიამდე გადაკეთდა. ანუ ეს ერთ-ერთი პირველი ნაშრომი და ეს ერთ-ერთი ყველაზე ბოლო. C'est Françoise Dolto, une grande psychanalyste et pédiatre française, dont les livres ont été traduits ici en géorgien et qu'on peut aussi trouver en français au centre du Marc. Voilà. Et c'est donc Françoise Dolto, dans sa pratique clinique avec les enfants et Jacques Lacan, donc psychanalyste français qui a beaucoup travaillé sur l'œuvre de Freud, avec ses travaux théoriques, qui redonne toute son importance à cette question. Un peu laissé de côté par les psychanalystes après Freud. François Dolton, საკუთარი კლინიკური პრაქტიკის ბავშვებთან და ჟაკ ლაკანმა მისი თეორიული შრომების წყალობით ამ საკითხს, მამის საკითხს, რომელიც ფროიდის შემდეგ ფსიქოანალიტიკოსების მიერ თითქოს მივიწყებული იყო, ხელახლა მიანიჭა თელ თავისი მნიშვნელობა. და უნდა ითქვას, რომ ფრანსუაზ დოლტოს წიგნი არის ქართულად ნათარგმნი, რომელსაც ჰქვია ცხოვრებისეული სიმწუღეები. და სწორედ ფრანსუაზ დოლტოს იყო კალოდონ კარნის საუდენის მასწავლებელის და სხვების ვინც მწვანე სახლი დააფუძნეს თბილისში. Solange Falade, qui était psychanalyste très proche de Jacques Lacan, raconte comment, avant que Lacan n'autorise le concept du nom du père, Françoise Dolto mettait en avant ce que devait être la place du père. Solange Falade, ფსიქოანალიტიკოსი და ლაკანთან დაახლოებული პირი, ნაშრომში, რომელსაც ჰქვია ბავშვი და ფსიქოანალიზი, ანუ ის, რაც მე ფრანსუაზ დოლტომ მასწავლა, ყვება თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა დოლტო მამის ადგილს, იქამდე ვიდრე ლაკანი ეგრეთ წოდებული მამის სახელის ცნების თეორეტიზაციას მოახდენდა. François
Françoise Dotto, dans le premier temps des entretiens préliminaires, avant le début d'une cure psychanalytique, elle exigeait que le père fasse savoir s'il était d'accord avec cette démarche de la mère, s'il n'avait pas pu venir, au moins qu'il téléphone. Françoise Dotto, psychoanalytique, pour l'analogue de la bande de Bauchtan, პირველადი გასაუბრებების დროს მამისაგან უნდა სწოდნოდა თუ რამდენად იყო ის წინააღმდეგი ან თანახმა დედის წამოწყებაზე. იმ შემთხვევაში თუ მამა სეანსებს არ ესწრებოდა, ანუ თუ მამა არ მოდიოდა პირველ სეანსებზე, ფრანსუაზ დოტო ტელეფონით მაინც ეხმიანებოდა მამას და ეკითხებოდა, იყო თუ არა ის თანახმა ყონავებას. Alors, pouvaient commencer les entretiens où était présent l'enfant et l'heure où les parents. Ce qui avait pu se dire avant que l'enfant ne soit conçu, ce qui se disait au moment où il venait au monde, et ensuite elle commençait la psychothérapie. J'ai rajouté la fin. Gasoubrebe de Bauchtan, il se voda machine Thomas, Claude machine Thomas, est se voda Choblebi. An er tertim Chobeli de Bauch. Agretur pirul séance, besoindat muli o is, tu rastar muadgen de Bauch, Choblebi, tu sikam de idreis daiba de voda. Расслабаровობდნენ მშობლები ბავშვზე იქამდევის იმდრეის დაიბადებოდა და როცა დაიბადა რა ითქვა ბავშვის დაბადების შემდეგ, ანუ რა სიტყვით იქნა ის ესეი დაგდასმული ინიციირებული. Françoise Dotto disait à la mère qu'elle avait à se soumettre à la loi du père et que si le père s'opposait à la psychothérapie, il fallait se soumettre à sa décision. Françoise Dotto ეუბნებოდა დედას, რომ ის უნდა დაქვემდებარებოდა მამის გამოს და იმ შემთხვევაში, თუ მამა ეწინააღმდეგებოდა ფსიქოთერაპიას, დედა უნდა დამორჩილებოდა მის გადაწყვეტილებას. Dans sa façon d'insister pour que la parole du père soit prise en considération, elle s'efforçait de déjouer la place que la mère faisait tenir à l'enfant, ce qui permettait à ce dernier de devenir autonome. Françoise Dotto Françoise Dotto-ს თავისებური მანერა, მისი ძალისხმევა, რომლითაც ის ცდილობდა, რომ მამის სიტყვა მხედველობაში ყოფილიყო მიღებული, ემსახურებოდა იმ ადგილის მოშლას, იმ ადგილის შეცვლას, რომელიც დედის სურვილით ეკავა ბავშვს, რაც მას ხვთავდა ნებას გამხდარიყო უფრო მეტად დამოუკიდებელი ბავშვი. Ანუ აღვნიშნავ ის, რომ რადგანაც ფრანსუაზ დოტოსთვის მნიშვნელოვანი იყო მამის თანხმობა, ამით ის გარკვეული თვალსაზრისით ბავშვს ოდნავ განარიგებდა იმ ადგილს, რომელსაც დედა ანიჭებდა მას თავის დედის ფსიქიკურ ცხოვრებაში. Lacan apporte quelque chose en plus de la signification imaginaire du conflit oedipien. La représentation triangulaire ne rend pas compte de la fonction de l'Oedipe, car elle place le père et la mère dans des positions symétriques qui ne sont pas les leurs. Lacan ფავაზობს რაღაც. რაღაც კიდევ უფრო მეტს. Lacan ფავაზობს რაღაც კიდევ უფრო მეტს ოიდიპოსური კონფლიქტის წარმოსახვითი მნიშვნელობის გაგებისას. ტრიანგულარული სამკუთხა რეპრეზენტაცია არითვალისწინებს ოიდიპოსის კომპლექსის ფუნქციას, რადგან ის დედ მამას სიმეტრიულ პოზიციაში აგანებს, მაშინ როდესაც მათი პოზიცია თანაბარი, ანუ სიმეტრიული არ არის. Plutôt que de partir d'une telle représentation triangulaire, Lacan parle de la métaphore paternelle. ნაცვლად იმისა, რომ ლაკანი დაეფუძნოს ამ ტრიანგულარულ რეპრეზენტაციას, ისაუბრობს მამის მეტაფორაზე. Il appelle nom du père en majuscule, donc tu verras, la fonction symbolique paternelle. Ის მამის სიმბოლურ ფუნქციას უწოდებს მამის სახელს, რომელსაც წერს დიდიაშვილი. C'est dans son séminaire, le livre 5, les formations de l'inconscient, que Lacan explicite cela. Ის მამის სიმბოლურ ლაკანი განმარტავს მამის სახელის კონცეფტს თავის სემინარში, რომელიც საწყვია არაცნობიერის ფორმაციები. Je le cite, la métaphore paternelle concerne la fonction du père, comme on dirait en termes de relation interhumaine. Mamis métaphore, ეხება mamis ფუნქციას, ადამიანთა შორის
ურთიერთობების ენაზე თუ ვიტყვით. La fonction du père a sa place dans l'histoire de la psychanalyse. Elle est au cœur de la question de l'Œdipe. Мамის ფუნქციას გააჩნია საკუთარი ადგილი, განსაკუთრებული ადგილი ფსიქოანალიზის ისტორიაში. Ის არის ოიდიპოსის ცნების მთავარი საკითხი, რომელსაც ფროიდი თავიდანვე ფთავაზობს. Რომელსაც ფროიდი თავიდანვე ფთავაზობს, რადგან ოიდიპოსის კომპლექსი ჩნდება მის ნაშრომში სიზმრების ინტერპრეტაციაზე. Tout au début, puisque le complexe d'Œdipe apparaît dès la science des rêves. Ce que révèle l'inconscient au début, c'est d'abord et avant tout le complexe d'Œdipe. L'importance de la révélation de l'inconscient, c'est l'amnésie infantile, portant sur le fait des désirs infantiles pour la mère, et sur le fait que ses désirs sont refoulés. Isra Sazamova Chintaratsno Birchi, d'accord, chez les boulets infantilu amnésiesta. Romelit Tserdeba Dedaze, Romelit Tserdeba Dedaze, Mimartu infantilu surulebze. Et surulebi, Aris Kandel. Lacan distingue trois pôles historiques. Lagan Gamopop, Sam Historium Pazas, Oedipus Complexes. Premièrement, savoir si le complexe de Dieu universel pour Freud se rencontre chez le névrosé, mais aussi chez le sujet normal. Des névroses sans complexe d'Œdipe, relevant du surmoi moi maternel plus exigeant, plus opprimant, plus ravageant que le surmoi paternel. Pirelli sakitkia seismes tu esegi oidiposis kompleksi romelis Freudistvis universaluria, kholod nevrotiktan arsebobs tu normalur subjektanats sheizleba misi aghmochena. Nevrozebi oidiposis კომპლექსის გარეშე შეიცავს დედობრივ ზემეს, რომელიც უფრო მეტად კაცრია, უფრო მეტად დამთრგუნველია და გამანადგურებელი, ვიდრე მამობრივი ზემე შეიძლება იყოს. Deuxièmement, ce qui se passe avant l'Œdipe a aussi toute son importance. Les étapes pré-œdipiennes ont toute leur importance par rapport au développement du sujet. Notamment, se pose la question de la perversion et de la psychose. Il s'agit toujours de la fonction de l'imaginaire, de l'image. მეორე საკითხი ეხება, ესე იგი, მნიშვნელოვანია ის თუ რა ხდება ოიდიპოსის კომპლექსთან. პრეოიდიპოსური ეტაპები აგრეთვე მნიშვნელოვანია სუბიექტის განვითარებაში. ისინი დაკავშირებულია პერვერზიისა და ფსიქოზის საკითხთან. C'est toujours dans le deuxième temps, c'est Mélanie Klein qui a apporté des éléments éclairants sur le temps pré-œdipien et sur les enfants. Elle décrit une étape extrêmement précoce du développement, l'étape dite de la formation des mauvais objets, antérieure à la phase paranoïde dépressive, laquelle est liée à l'apparition du corps de la mère dans sa totalité. Мелани Клайдна გამდიდრა ცოდნა ბავშვის პრეოიდიპოსურ, პრეოიდიპალურ ეპოქაზე. უფრო მეტად გასაგები გახადა ის, ის აღწერს განვითარების უკიდურესად ადრეულ ეტაპს, ეგრეთ წოდებული ცუდი ობიექტების ფორმირების ეტაპს, რომელიც წინ უსწრებს პარანოიდულ, დეპრესიულ ფაზას და დაკავშირებულია დედის მთლიანობითი ტოტალური სხეულის აღმოჩენასთან. Pour Mélanie Klein, donc, dans les mauvais objets présents dans le corps de la mère, il y a tous les niveaux, les frères, les sœurs, il y a le père, représenté sous forme de son pénis. C'est une trouvaille qui situe aux premières étapes imaginaires les fonctions schizophréniques et psychotiques. ცუდი ობიექტები, რომლებიც დედის სხეულშია წარმოდგენილი კლაინის სხეული გარებით, განასახიერებენ მეტოქეებს, მოწინააღმდეგეებს დედის, ძმებისა და მამის სახით, ხოლო მამა რეპრეზენტირებულია პენისის სახით დედის სხეულში. აქ საქმე ეხება ბავშვის არქაულ ფანტაზიებს. Le troisième pôle historique que distingue Lacan, c'est le rapport du complexe d'Œdipe et de la génitalisation. Ეს არის მიგნება ლაკანის ზედაოსრულებთან. ეს არის მიგნება ლაკანის კლაინის, რომელიც ფსიქიკის შიზოფრენიულ და ფსიქოტურ ფუნქციონირებას ეს არის მიგნება, რომელიც ფსიქიკის შიზოფრენიულ და ფსიქოტურ ფუნქციონირებას წარმოსახვითი ფაზის პირველ ეტაპებს მიაკუთვნებს.
და მესამე საკითხი ეს არის ოიდიპოსის კომპლექსის კავშირი გენიტალიზაციასთან. Alors, il n'y a pas de question d'Œdipe s'il n'y a pas de père. Et inversement, parler d'Œdipe, c'est introduire comme essentiel la fonction du père. Არ არსებობს ოიდიპოსის კომპლექსი, თუ არ არსებობს მამა. Და პირიქით, თუ საუბრობთ ოიდიპოსის ოიდიპოსზე, შემოგვაქვს მამის ფუნქცია, როგორც ძირითადი ცნება. C'est à partir de son travail sur les psychoses que Jacques Lacan élabore cette théorie. La fonction paternelle opère comme une métaphore, c'est-à-dire par substitution d'un signifiant à un autre signifiant. Lacan a საკუთარი თეორია ფსიქოზებზე მუშაობით მიღებულ გამოცდილებაზე დაყრდნობით შეიმუშავა. Мамის ფუნქცია, ეს არის ლაკანის ცდა, მამის ფუნქცია მუშაობს როგორც მეტაფორა, რაც ნიშნავს ერთი აღნიშნელის მეორე აღნიშნელით ჩანაცვლებას. Ამ სიტყვის აი ძალიან ლინგვისტური გარეთ აღნიშნული სინიფია. Dans la psychose, la crise œdipienne n'a pas eu lieu, la métaphore paternelle n'a pas opéré. Ფსიქოზის შემთხვევაში ოიდიპოსის კრიზისს ადგილი არ ჰქონია. ესე იგი, მამის მეტაფორა ვერ იმუშავა. Il y a, comme le dit Jacques Lacan, forclusion du nom du père, Werwerfung. ესე იგი, რაც როგორც ლაკანი ამბობს, როდესაც მამის მეტაფორა ვერ იმუშავა, ეს ნიშნავს იმას, რომ საქმე გვაქვს მამის სახელის ფორკლუზიასთან. Je vais un peu c'est un peu difficile parce que moi je vais definition. Ce ფორკლუზია ნიშნავს მამის მეტაფორის, მამის ფუნქციის, რომელსაც ლაკანი სხვაგვარად უწოდებდა მამის სახელს, უხეშ გამორიცხვას ბავშვის ფსიქიკურ ცხოვრებიდან. ესე იგი, ფორკლუზია არის გამორიცხვა და არა განდევნა. Cela fait comme un trou, une béance. Et le sujet, lorsqu'il cherche appui sur ce signifiant, ne trouve rien. C'est là qu'il peut produire un délire, signe que le sujet essaie de reconstruire quelque chose, de mettre quelque chose à la place du vide. C'est peut-être ajouter que c'est important de laisser aussi le délire. Oui, oui. Est-ce pour causer un mamis saphélis, mamis métaphoris, knis psychikashi khuret, sitsarieles, da rodesat subjekti ეძებს რომ დაეხმაროს ამ აღნიშნელს, ესე იგი მამის სახელს, ესე იგი მამის მეტაფორას, მის ადგილას ვერაფერს ვერ პოულობს, რაზეც ის შესაძლოა რეაგირებდეს ბოდვით, ანუ თავდეს ბოდვას. ბოდვით, რომელიც არის ნიშანი იმისა, რომ სუბიექტი ცდილობს რაღაცის რეკონსტრუქციას, სიცარიელის შევსებას რაღაცით. Да, Калботонова картина дамата, რომ ასწორეთ ამის გამო, როდესაც არსებობს ბოდვითი კონსტრუქტი, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი არ უნდა უტევდეს ამ კონსტრუქტს, იმიტომ რომ ეს არის ცდელობა სიცარიელის შევსების, რომელსაც ქმნის მამის მეტაფორის ფორკლუზია და ეს dans un cadre contenu. Ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ბოდვა და პაციენტის ესეთი ჩართული ფსიქოზი უნდა მივატოვოთ ესე თავისუფლად, გარკვეულ ჩარჩოებში უნდა მოვაქციოთ, მაგრამ არ უნდა შეუტიოთ ამას რაციონალური ახსნები, რომ ეს არ არის სწორი ან არ არის მართალი. Pour revenir à l'Œdipe, Jacques Lacan distingue trois moments. Le premier moment, au sortir de la phase identificatoire du stade du miroir, l'enfant cherche à s'identifier à ce qu'il pense être l'objet du désir de la mère. Tout oedipus complexe d'aujourd'hui, Lacan gamopops oedipus sam moment, sam dros. Pirueli momenti, ეს არის სარკის სტადიის იდენტიფიკაციური ფაზიდან გამოსვლისას, ესე სარკის სტადიის იდენტიფიკაციური ფაზიდან გამოსვლისას ბავშვი ცდილობს იდენტიფიცირდეს დედის სურვილის ობიექტთან, ანუ რაღაცასთან, რომლის მიღმაც ის მოიაზრებს დედის სურვილის ობიექტს. Il est en effet tout proche d'elle, de sa mère, par les soins et l'attention qu'elle lui prodigue. L'enfant ბავშვი დედასთან სიახლოვეს ბუნებრივია განაპირობებს მოულოდნელ ყურადღება, რომელსაც ის იჩენს მის ნინას. L'enfant cherche alors à satisfaire la mère, à combler son manque, et ce qui manque à la mère, c'est le phallus, symbole de la libido pour les deux sexes, notion centrale de la théorie psychanalytique. Pour Freud, la libido et du sexe sexuel, ce par quoi elle diffère de Jung. აქედან გამომდინარე, ბავშვი ცდილობს დააკმაყოფილოს დედა, შეავსოს ის,
არ მოგხვრას დედის ნაკლი, ნაკლოვანება, დანაკლისი. ხოლო ის, რაც არ აქვს დედას, არის ფალოსი, ლიბიდოს სიმბოლო ორივე სქესისთვის, რომელიც ფსიქოანალიტიკური თეორიის ცენტრალური ცნებაა. ფროიდისთვის ლიბიდო სექსუალური ბუნებისა, რითაც ის ემიჯნება იუნგის შეხედულებას. L'enfant se met dans la position d'être le phallus de la mère, de satisfaire le désir de la mère. Ბავშვი საკუთარ თავს დედის ფალოსის პოზიციაში აღენებს და ცდილობს დააკმაყოფილოს დედის სურვილი, ესე იგი ფალოსის ქონაზე. Selon la formule de Jacques Lacan, être ou ne pas être le phallus, pour parodier la Shakespeare, to be or not to be the phallus, est la formule de cette première étape qui semble ignorer la castration, car aucun élément tiers ne vient s'interposer entre les deux. Castration symbolique, bien sûr. აი ლაკანის ფორმულაც, რომელიც ასე ჟღერს: იყო ფალოსი ან არ იყო ფალოსი. ეს გამოთქმა აღწერს ოიდიპოსის კომპლექსის პირველი ეტაპის ფორმულას, პირველ მომენტს, რომელიც უარყოფს კასტრაციას, რადგან ამ ეტაპზე არანაირი მესამე ელემენტი, მესამე როგორც ასეთი, არ ერთვება ურთიერთობებში ორს შორის, ანუ დედასა და ბავშვს შორის. L'oscillation entre être ou ne pas être le phallus amène le second moment du complexe d'Œdipe. Rkhevas, merkheobas, phalosat qopnasa da arqopnas shoris, amor pozitsias shoris mivavart Oidiposis meore momentat. L'intrusion du père qui vient tout naturellement si la mère tourne son désir vers lui. Es meore etapi gulismobs mamis shemochras, rats sruliad bunebrivat khortsievdeba im shemtkhovashi tu deda sakutar survils mimartavs mamaze. Le père prime symboliquement la mère du phallus. Mama dedas. Mama dedas symbolurat artmeus phallos. Prime la mère du phallus de son désir et cela vient jouer un rôle important dans le déroulement du complexe d'Œdipe. Ezek mama dedas symbolurat artmeus chamuartmeus phallos uar satkmevinet survilze rats oidiposis kompleksis mimdinareobaze nishnolovan gavlenas ak. Le père est interdicteur, le père frustre l'enfant de la mère. Mama aris amkrdzalavi, is krdzalavs dedas da amit bavshis frustratsias artis. L'intervention du père dans ce rapport du premier temps mère-enfant-phallus se manifeste dans trois registres: l'interdiction, la frustration et la privation. Mamis intervencia პირველი პერიოდის განმავლობაში, რომელიც გულისხმობს მიმართებას დედა ბავშვი ფალოსი, ვლინდება სამი რეგისტრის დონეზე. სამ დონეზე ვლინდება მამის ინტერვენცია. ესენია: აკრძალვა, ფრუსტრაცია და პრივაცია, ანუ ჩამორთმება, უსულად ლიშენი. Du point de vue de l'enfant, le père interdit la mère. L'enfant vit cela comme une frustration. Acte imaginaire. Concernant un objet bien réel, qui est la mère, en tant que l'enfant en a besoin. Bavshvi mamis intervencias ganitskis aphasebs rogorc akrdzalvas dedaze. Dedis obyektis akrdzalvas. Bavshvi ganitskis frustratsias, romelits aris tsarmosakhviti akti da amave dros ekheba sruliad realur obyekts dedas imdenad ramdenadats bavshvi damokidebulia mas. Par cet interdit, le père prive imaginairement la mère du phallus enfant. Amakrdzalvit mama tsarmosakhvit doneze dedas artmevs phalos bavs, an bavs phalos. Le père est vécu comme autre, comme extérieur dans cette relation mère-enfant, et par cela même, il peut être le père, un objet du désir de la mère. Mama ganitsdeba rogorc sva, utsqo, dedasa da bavs shoris უკვე დამყარებულ ურთიერთობებში გარედან მოსული და სწორედ ამის წყალობით მამა შეუძლია იყოს მამა, ესე იგი დედის სურვილის ობიექტი. Il y a rivalité possible entre l'enfant et le père. მეტოქეობა მამასა და ბავშვს შორის შესაძლებელი ხდება. L'enfant avec cet interdit rencontre la loi du père. ამაკრძალვით ბავშვი აწყდება, ბავშვი შეხვდება მამის კანონს. Encore faut-il que la mère l'ait fait sienne, cette loi. Au
აუცილებელია ისიც, რომ ეს კანონი მამის კანონი დედამაც გაიზიაროს, გახადოს როგორც თავისი კანონი. Le message. Arrière. Le message est tu ne coucheras pas avec ta mère, adressé à l'enfant. T'as battu comment? C'est pas très vite. Parce que je me comprends. Tu ne couches pas avec ta mère? C'est oui, mais après tu ne réintégreras pas. Tu ne réintégreras pas ton produit adressé à la mère, c'est-à-dire que tu ne l'incorporeras pas, tu ne le manges pas. Je ne l'incorporerai pas à la mère. Que la mère ne réintègre pas son produit. Le message adressé à l'enfant, c'est tu ne couches pas avec ta mère. C'est l'interdit de l'inceste. Hein, adressé à l'enfant et à la mère. Hein, et c'est à l'enfant. Hein, c'est à l'enfant, on dit tu ne coucheras pas avec ta mère. Et à la mère, tu ne réintégreras pas ton produit. ესე იგი, ამ აკრძალვის, მამის ფუნქციის, მამის შემოჭრის, მამის ესე ვთქვით კანონი, ეს არის გარკვეული მესიჯი, შეტყობინება, რომელიც არის ბავშვისთვისაც და დედისთვისაც. მამის კანონი, რომელიც ეხება ბავშვს, ვერც ასე, შენ არ გაიყო სარეცელს დედასთან, შენ არ დაწვევი დედასთან, ხოლო ის, რაც ეხება დედას, ვერც ასე, შენ ხელახლა არ ასე ვთქვით, არ მოახდენ შენივე პროდუქტის რეინტეგრაციას, ანუ ხელახლა მის ინკორპორაციას, იმიტომ რომ ბავშვი ხო არის პროდუქტი, რომელსაც დედა შობს, არა, და შენ ის არ დაგრჩება როგორც შენი სხეულის ნაწილი. ხოლო მამის კანონი, რომელიც ეხება ბავშვს, ბავშვს ეუბნება, რომ შენ არ გაიყოფს არცერთ დედას. ანუ ეს არის ბავშვისა და დედის დაშორება, სეპარატი რა ამ კანონს აკრძალვა. Ainsi, la mère est soumise à la loi du désir de l'autre. Ainsi, la mère est soumise à la loi du désir de l'autre, le père étant supposé avoir ou n'avoir pas de phallus. Teda ekondebareba suvilis kanons, romelis aris svisi suvili, kholo mama aghikneba pasteba phallosis konis an arkonis psikhikur kontekstshi. Egulisnova asegi phallosis psikhikur kon. Le passage se fait de l'être à la voix, le phallus, et cela passe par la façon dont la mère tient compte de la parole du père. Le père est celui qui lui fait la loi, symboliquement, il est ce qui intéresse la mère au-delà de l'enfant. Et je rajouterais que s'il n'y a pas de père dans la réalité, il peut y avoir quelqu'un d'autre ou quelque chose qui tient cette place. შედეგად ხორციელდება პასაჟი გადასვლა ყოფნიდან ყოფნის დიალექტიკიდან ქონაზე. ანუ იყო ფალოსი თუ ქონდეს ფალოსი. და ეს გადასვლა დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენად აღიარებს და ითვალისწინებს დედა მამის სიტყვას. მამა არის ის, ვინც დედისთვის ქმნის კანონს. მამის კანონი დედაზე ვრცელდება. და განსხვავებით ფროიდიანული შეხედულებისგან, ლაკანის შეხედულება არის ასეთი, რომ შეიძლება რეალური მამა, ნამდვილი მამა ოჯახში არ იყოს წარმოდგენილი, მაგრამ მამის ადგილი დაიკავოს კანონმა, ტრადიციამ, ხსოვნამ მამის შესახებ და ასე შემდეგ. ანუ მამა სიმბოლური არის. იმიტომ რომ ეს არის კანონთან გაერთიანებული. Avoir le phallus ou ne l'avoir pas, ce qui est la question de la mère, vient en écho à la dialectique de l'être, être le phallus ou pas de la mère, qui était le vécu de l'enfant dans le premier moment de vie. ფალოსის ქონა არ ქონა, კითხვა რომელიც დედის მიერ ისმება, წარმოადგენს გამოძახილს ყოფნის დიალექტიკისათვის. იყო დედის ფალოსი თუ არ იყო დედის ფალოსი, რადგანაც ბავშვი თავიდან წარმოადგენს დედისთვის ფალიკურ ობიექტს, ესე იგი L'enfant ne se pose cette question que si le père privateur lui fait pressentir que la mère reconnaît la voix du père. ბავშვი ამ კითხვას, ესე იგი გადასვლას ყოფნიდან ქონაზე ვერ განახორციელებს, თუ დედამ არ დაუდასტურა მას, რომ ის აღიარებს და შეიცნობს მამის კანონს. C'est la voix du père qui médiatise le désir de la mère. C'est la loi du père qui médiatise le désir de la mère. Tu sais, on m'a un peu transformé parce que tu m'as dit que c'était pas clair cette partie. C'est la loi du père qui médiatise le désir de la mère. C'est dans le...
Mami scanumi deri surul ispis, tamashua lebe funcția sa sule, mediatize le dedo. La mère n'est plus le seul, l'enfant n'est plus le seul objet du désir de la mère. L'enfant n'est plus le seul objet du désir de la mère, le père a aussi cet objet. Lacan le nomme le phallus, qui n'est pas le pénis. Mami scanumi deri surul ispis, tamashua lebe funcția sa sule. Este egiptul zumul, copsul, holot, bauși, iar post de disurul este obiecte, dar aici ce ne-ați sudes, mami spausit, pomeliți araris pe nis. Se sufifond la voie de mesir. Este arisis, rați, ca ne-ați acherep, surul iscanu, se sare surul iscanu. Voilà, maintenant, on a presque fini. La détermination de l'enfant. Oui, c'est ça, voilà. Je vais le dire. La détermination de l'enfant au terme de ce second moment de l'Œdipe est cruciale. En ce sens qu'elle est détermination par rapport à l'objet phallique. Paușis determinația, paușis gansa zvora psihicura tra nișnolova șeidensis, oidiposis meore periodi, aris un nișnolovanis. Dar gansa sakme eheba determinația, paușis pozițias, La fonction paternelle contraint en quelque sorte l'enfant à ne pas être aussi le phallus, mais aussi à ne pas l'avoir comme la mère dont il s'avise que la mère désire le phallus là où il est supposé être et où cela devient possible de l'avoir. C'est-à-dire chez le père. Tu l'as ça? Mamis funcția gargoului toalsadresei dau și subiți gheps cum ar punde spalos iise rogors dedes surs mesicona. Radgan palicuri surului gansa zros palosat opnis dialecticas braușta. Mașin rodesat mamis gavlenit, mas ce uzlia misi globa. Ix adat dedes palicuri surului dau și opnis dialectica și toleps. Mama comis, plobis ce sa zlăbobas knis muscris. Es ales opnis adat plobis tel dialectica. C'est toute la dialectique de l'être et de la voix. C'est l'effet du complexe de castration. Da, esaris castrațiis complexis efecti. Pour l'avoir, il faut d'abord qu'il ait été posé qu'on ne peut pas l'avoir, que cette possibilité d'être castré symboliquement est essentielle dans l'assomption, dans le fait d'avoir le phallus. Esaris castrațiis complexis efecti, ras nici nu șentes. Palosis globa, თავდაპირველად უნდა გულისხმობდეს მისი დაკარგვის რისკს. თავიდან საკითხი უნდა ისმებოდეს ისე თითქოს მისი ფლობა არ არის შესაძლებელი. სიმბოლური კასტრაციის დაშვება მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ფალოსის ფლობა გახდეს შესაძლებელი. ანუ კასტრაცია გულისხმობს დაკარგვას, დაკარგვის შესაძლებლობას და თუ არ არის კასტრაცია, მისი ფლობა არ არის რეალურად შესაძლებელი. დრო ყოფნის პოზიციაში, ანუ რჩება და არა ფლობის პოზიციაში, ლოგიკაში. C'est là ce pas qui est à franchir. C'est là que doit intervenir à quelques moments, efficacement, réellement, effectivement, le père, dit Jacques Lacan. Soredak, Andros unda gadaigas nishnolovani nabiji, agda Andros unda etur vodes mama efektura da realura. Le troisième moment de l'Oedipe va dialectiser les deux précédents. Oedipos mesametro, C'est le temps du déclin du complexe de vie qui met fin à la rivalité phallique auprès de la mère. Le père est investi de l'attribut phallique, mais il faut qu'il en fasse la preuve, entre guillemets. Mama investirebuli როგორც ფალოსის მფლობელი, იმდენად რამდენადაც ის ფლობს ამ ატრიბუტს, მაგრამ საჭიროა, რომ ის ადასტურებდეს კიდეც ამას. Car c'est pour autant qu'il intervient au troisième moment, comme celui qui a le phallus et non pas le trident, que peut se produire quelque chose qui réinstaure l'instance du phallus comme objet désiré de la mère, et plus seulement comme objet dont le père peut la priver. საქმე ეხება ერთგვარ გამოცდას, რომელიც განსაზღვრავს მამის ფალიკურობას, ვინაიდან ის ერთვება ოიდიპოსის მესამე პერიოდში. როგორც ფალოსის მფლობელი,
და არა ის, ვინც არის პავლოსი. შესაძლებელი ხდება ფალიკური ინსტანციის აღდგენა, ანუ წესრიგის ასე ვთქვა, რესტორაცია როგორც დედის სურვილის ობიექტი. Ce qui semble important, c'est donc la présence du père comme porteur du phallus et le désir de la mère vers lui. Ფალოსი უკვე არამხოლოდ ის ობიექტია, რომელიც მამამ შეიძლება დედას ჩამოართვას, არამედ ინსტანცია, რომელიც დედის სურვილის ობიექტს წარმოადგენს. L'enfant, comme la mère, se trouve inscrit dans la dialectique de l'avoir. შედეგად ბავშვი ისევე როგორც დედა ხდება ფლობის, ქონის დიალექტიკის ნაწილი. La mère qui n'a pas le phallus peut le désirer auprès de celui qui le détient. Დედა, რომელსაც არ აქვს ფალოსი, შეუძლია სურდეს მას ეს იქ მის წინაშე ვისაც ეს არის. L'enfant, s'il accepte d'en être dépourvu, pourra aussi le désirer là où il se trouve. C'est le temps de la symbolisation de la loi. Telle est la théorie de Jacques Lacan, qui est très intéressante sur le plan de la clinique. Ეს არის ჟაკ ლაკანის თეორია, რომელიც კლინიკური თვალსაზრისით არის ძალიან საინტერესო. Selon son sexe, l'enfant s'inscrira différemment dans la logique identificatoire, mobilisée par l'enjeu d'avoir ou pas le phallus. ბავშვის სქესი განსაზღვრავს იმას, თუ როგორ გახდება ის იდენტიფიკაციის ლოგიკის ნაწილი, ხოლო ამ პროცესს, როგორც წითელი ხაზი, ისე გაზდევს ფალოსის ფლობის ან მისი არაფლობის საკითხი. Le garçon, qui renonce à être le phallus maternel, s'engage dans la dialectique de l'avoir en s'identifiant au père qui est supposé avoir le phallus. Ბიჭი, რომელიც უარს ამბობს იმას, დედის ფალოსი ფლობის დიალექტიკის ნაწილი ხდება და იდენტიფიცირდება მამასთან, რომელიც ბავშვისთვის ფალოსის პრობლემას აღწერს. La fille renonce à être objet du désir de la mère et rencontre la dialectique de l'avoir sur le mode de ne l'avoir pas, car elle trouve une identification possible dans la mère. Კოგონაც უარს ამბობს დედის სურვილის ობიექტად ყოფნაზე და ფლობის დიალექტიკის ნაწილი ხდება. Ასვათ ოფნის დიალექტიკის. ფლობის დიალექტიკის ნაწილი ხდება არფონის არფლობის ლოგიკით, რითაც დედაში პოულობს მასთან იდენტიფიკაციის შესაძლებლობას. Comme la mère, elle sait où il est du côté du père. Cela se traduira par exemple dans son désir de bébé, dans sa façon de s'habiller, de se maquiller, de prendre les affaires de sa maman. ეს პოზიცია გოგონასთან თავს ავლენს ბავშვის ორი სურვილში, ჩაცმის სტილში, მაგიაში, დედასთან ურთიერთობაში. Cette étape, très structurante pour l'enfant, ce passage de l'être à la voix est la preuve, si cela fonctionne, de la mise en place du processus de la métaphore paternelle et du refoulement originel. ეს მას სტრუქტურირებელი მნიშვნელობის მქონე ეტაპი ბავშვისთვის, ეს გარდამავალი ეტაპი, პასაჟი ოფნიდან ფლობაზე, ქონაზე, არის დასტური იმისა, რომ მამის მეტაფორა მიმუშავა და პირველადი განდევნა გახორციელდა. Merci de votre attention. Merci. Микрофон იქნებ დადგეთ, რომ ყველამ გაიგოს მიკროფონი. მოდი მაშინ აი აქ როგორ შეიძლება კონდეს? ბარო.
C'est le schéma lacanien de l'avoir ou de l'être, c'est le schéma du complexe de Lacan. Est-ce qu'il y a des variations au niveau de culture, au niveau des ethnos, ou c'est universel? Ეს სქემა, რომელიც წარმოგვიდგინა ალბათონ კატრინ სალადელმა, ლაკანიანული ვერსია, ასე ვთქვათ, ოიდიპოსის კომპლექსის, უნივერსალურია თუ შეიძლება არსებობდეს განსხვავებები კულტურების და ეთნოსების მიხედვით. ანუ უნივერსალურია ეს ოიდიპოსის კომპლექსის ის მაგა ეს თქვა ზოგადად. Comme toute théorie, c'est une construction, mais c'est une construction. Jacques Lacan travaille à partir de la théorie freudienne. Freud, vous avez vu qu'il est parti du complexe d'Oedipe écrit dans une tragédie grecque. Donc, c'est quelque chose qui traverse le temps. Ce qui est important, c'est cette question de la castration. Après, on peut penser que c'est universel, mais en même temps que c'est aussi à faire avec la culture de chaque pays. Avec la culture. C'est-à-dire que si c'est culturel, par exemple, si on dans certains pays comme en Inde, on dort, tout le monde dort, les enfants voilà, vont dormir avec le papa et la maman. En France, chez nous, assez vite, le petit garçon, la petite fille, ils dorment dans un lit séparé, s'il y a la place, si des gens ont les moyens, dans une autre chambre. Donc si on interdit quelque chose de cet ordre-là, on pense aussi que c'est culturel. Par rapport au complexe d'Oedipe, on parle de l'universalité du complexe d'Oedipe, mais après on peut interroger aussi ce que c'est, justement c'est pour ça que Lacan amène cette question du triangle, père, enfin mère, enfant, phallus, parce que le phallus, c'est quelque chose d'une construction symbolique. C'est sa théorie, et on peut s'en servir dans la clinique. C'est-à-dire un troisième terme. C'est pour dire le triangle mère, enfant, phallus. Mais dire que ce qui est important à un moment, c'est que quelqu'un, quelque chose, c'est pas. L'enfant du désir de la mère, ça peut être son désir à elle de faire des études, son désir, pas forcément, le père n'est pas forcément présent, mais ça peut être quelqu'un de la famille qui joue cette place, enfin, quelque chose qui vient faire un troisième père. Et donc ça, je pense que ça peut être universel. En Afrique, ამ თვალსაზრისით, კულტურათა შორის განსხვავებები მართლაც შეიძლება რომ არსებობდეს და ქალბატონ კატრინ სალადელს მოყავს მაგალითი, ვთქვათ, ინდოეთსა და საფრანგეთზე. მაშინ როცა ინდოეთში მთელ ოჯახს ერთ ოთახში ძინავს, ხოლო საფრანგეთში ბავშვი როცა გარკვეულ ასაკს მიაღწევს, ძალიან მცირე ადრეულ ასაკში, იძინებს ცალკე ოთახში. ესე იგი, ოჯახის სტრუქტურა, ოჯახის მოწყობა სხვადასხვა კულტურებში განსხვავებულია და ეს რა თქმა უნდა შეიძლება მართლაც აისახოს ოიდიპოსის კომპლექსზე და აი ამ ოიდიპოსის ფალიკურ ლოგიკაზე. რაც შეეხება ლაკანის ესე იგი მნიშვნელობას, ეს მდგომარეობს იმაში, რომ ლაკანმა შექმნა ახალი სამკუთხედი, რომელიც გულისხმობს დედა, ბავშვი, ფალოსი და აქ მნიშვნელოვანია ის, რომ რაღაცა ვინმე ან ტრადიციამ ან მამამ ან სხვამ რომელმაც შეიძლება მამის ადგილი დაიკავოს, ბავშვი ხელიდან თუ შეიძლება თქოს ხელიდან გამოგვიჟოს დედის სურვილს, რომის არ დარჩეს სამუდამოდ დედის სურვილის ობიექტი და დედის ფსიქიკური ცხოვრების სურვილების
განხორციელების ასე ვთქვათ ინსტრუმენტი. Par exemple, on pourrait donner, puisqu'on parle d'autres cultures, en Afrique, il y a le moment où les petits garçons vont quitter le groupe des femmes et aller faire la circoncision. Et après, ils rentrent dans le monde des grandes personnes, des garçons plus grands. On quitte le corps de la maman, on quitte le camp des femmes et on va dans le camp des hommes. სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვა გარეთ არის ეს მამის ფუნქცია და კასტრაცია და რომელი მაგალითად აფრიკაში პატარა ბიჭები, პატარა ბავშვები, რომლებიც ესე იგი შეიძლება იყვნენ ქალთა ჯგუფის წევრები, ესე იგი ქალებთან, ქალების საზოგადოებაში იზრდებიან გარკვეული ასაკის შემდეგ. Ესე იგი წინადე როცა საქმე ხდება ასაკს, როცა ხდება მათი წინადაცვეთა, ისინი როცა ბრუნდებიან აი ამ თემში, მათ უკვე აღარ აქვთ უფლება, რომ ქონდეთ ისეთი ღია გახსნილი ურთიერთობა ქალების საზოგადოებაში. ანუ ისინი გარკვეული თვალსაზრისით ემიჯნებიან ამ სიმბოლური კასტრაციის შემდეგ, წინადაცვეთის შემდეგ ემიჯნებიან ქალთა საზოგადოებას, ანუ დედობრივ საზოგადოებას და ეწერებიან სიმბოლურ წესრიგში. C'est-à-dire de la circoncision à l'âge de 7 ans, 7 ans, ça dépend des fois plus vieux. Et ils remettent un habit particulier, ils vont dans la forêt avec un petit sac. Tu l'as déjà décrit. Oui, mais c'est intéressant de décrire ça. Juste un petit exemple parce qu'il y a tout un cérémonial. იმიტომ რომ აი ეს გადასვლა პასაჟი რომ ბავშვი აღარ არის დედის სურვილის ობიექტი, გაივლის კასტრაციის ოპერაცია და გახდება სიმბოლური წესრიგის ნაწილი, აი ეს გადასვლა ძალიან ბევრი რიტუალებით და ტრადიციებით არის რეგულირებული აფრიკულ ტომებში. აი ამ წინადაცვეთის შემდეგ, აი ამ რიტუალების შემდეგ ისინი აღარ იცნობენ ისე, როგორც იცნობდნენ აი ამ რიტუალამდე. ესე იგი ეს გადასვლა იმისთვის, რომ განხორციელდეს და იმისთვის, რომ აუცილებლად მოხდეს, ფაქტურად წარმოებს და ხორციელდება რიტუალების დახმარებით, რიტუალების დონეზე და ბავშვი, რომელმაც გაიარა ეს რიტუალი, რომელმაც გაიარა წინადაცვეთა, აღარ არის ის ბავშვი, რომელიც იყო იქამდე, ვიდრე ის წარმოადგენდა დედის სურვილის ობიექტს. ანუ ეს არის Il y a un homme extraordinaire, malien, qui s'appelle un monsieur qui est mort maintenant, dont les livres ont été traduits en français. Si un jour vous avez la possibilité de lire, c'est Amadou Ampateba. Amadou Ampateba, qui a fait le récit de sa vie, qui est comme est autour du colonialisme, bon, de comment les garçons sont élevés, le rapport à la mère, et qui raconte sa vie, et c'est à la fois historique, politique, et c'est comme le récit d'une analyse. Amadou Ampateba, c'est Amadou, c'est son nom. Amadou Ampateba. Amadou, c'est son prénom. Et დაწერა წიგნი, ეს ამ წერილს ჰქვია ამადუ ანპატება. ანპატება დაწერა წიგნი იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდება ეს რიტუალები აფრიკაში, რა მოზდის ამ ტრადიციას, რა იმართება, როგორ ტრანსფორმირდება და რა ადგილი უკავია ბავშვს ოჯახში და დედასთან მიმართებაში. ეს ძალიან საინტერესო შრომა არის. წერილს ჰქვია ამადუ ანპატება. პირველი მალი ბავშვი მალი და აღნიშნული კომპლექსი ან მსგავსი თუ შეიძლება საერთოდ არსებობდეს არაერთობიერად საპირისპირო სქესის დედმამიშვილებს შორის საერთოდ არსებობდეს
საბირისპიროს პრეზიდენტმა აი ეს კომპლექსი ფალოსის ირგვლივ ეს კომპლექსი ვთქვათ ან მსგავსი კითხვას დღეს იგი თქვენ სახელი მითხარი ანანოს კითხვა არის რომ ეს კომპლექსი რადგან ჩვენ ვისაუბრებთ ამ მოსემების დროს შეიძლება თუ არა არსებობდეს დაძმას შორის, ანუ საპირისპიროს ქესის დედმამის შვილებს შორის. Le complexe de la connaissance de ce que nous avons dit, que ça peut être existant, les sœurs et les frères. Par contre, le métro va შეიძლება არსებობდეს დაცადაც მას შორის, ესე იგი სხვა სხვა ქესის დედმამის შვილებს გაჩნდათ, იმიტომ რომ შოვლეს მას სტრუქტურებელი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. თუმცა რომელიმე წერმა ოჯახის ან და მან შეიძლება იკითხოს შოვლის ფუნქცია, სიმბოლურად, მაგალითად ძმამ დაიკავოს მამის ადგილი, ან დამ დაიკავოს მამის ადგილი, ან დამ დაიკავოს დედის ადგილი, მიუხედავად სქესის. Il faut entendre un peu cette histoire de complexe d'Œdipe, aussi bien chez Freud que chez Lacan, comme un mythe, comme quelque chose, c'est-à-dire on a besoin de constructions imaginaires, symboliques, de mythes pour pouvoir se construire. Donc ça, c'est du mythe. C'est-à-dire que c'est une construction théorique. C'est-à-dire une construction théorique dont s'est servi Lacan pour pouvoir expliquer, travailler sur la clinique, des névroses, des psychoses et des perversions. Mais c'est aussi l'enfant pour se construire n'a pas seulement besoin de bonne attention, d'être nourri, il a aussi besoin de mots, de rêves, de poésie et de mythes. Mythes dans le sens mythe grec, c'est-à-dire la mythologie. C'est Oedipus complexe. პირდაპირ არ უნდა გავიგოთ, ეს უნდა გავიგოთ როგორც თეორიული კონსტრუქცია, რომელიც ეხმარება ლაკანს ახსნას ესე იგი რაღაცები, რაც მას კლინიკაში ხვდება. ესე იგი ბავშვი იმისათვის, რომ გაიზარდოს, მას სჭირდება არამხოლოდ საკვები, არამედ სჭირდება სიტყვა, სჭირდება წარმოსახვა და ამავე დროს სჭირდება მითი. ანუ ფსიქიკა სტრუქტურირებულია მითზე და ჩვენ ოიდიპოსის კომპლექსის რეალურობა სამშვიდობოს ობიექტური გაგებით უნდა შევამოწმოთ. La poésie peut faire fonction si on aime ça comme fonction paternelle par exemple. Ანუ ბავშვდება პოეზიაც, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს მამის ფუნქცია. იმდენად რამდენად ეს პოეზია შეიძლება იყოს ფსიქიკური ცხოვრების ზოგიერთი დიმენსიის მეტაფორა და მეტაფორიზაციაში დაეხმაროს ბავშვს. რეციკული ეროს. Yeah. მე მაინტერესებს ის ძირითადი საკითხები, რაც ოიდიპოსის კომპლექსის ვერ გადალახვას უწყობს ხელს, ანუ ვერ დაძლევას და ერთი კითხვაც მაქვს. ანუ არ შეიძლება ისეთი მოვლენა მოხდეს ბავშვის ცხოვრებაში, რაც მიზეზ შედეგობრივად ხელს შეუშლის ოიდიპოსის კომპლექსის დაძლევას. ანუ ისეთი მოვლენა, რომელიც უეჭველად გათქვენებს, რომ ვერ დაიძლევა ეს ოიდიპოსის კომპლექსი. მაგრამ თუ არსებობს აი ესეთი კონკრეტული მოვლენა. დიახ, კონკრეტული მოვლენა თუ არსებობს, რაც მაგოთ. S'il existe les facteurs, quels facteurs dans la vie psychique de l'enfant ou de la famille qui va empêcher l'enfant de surmonter le complexe d'Œdipe ou qui rend impossible le déclin d'Œdipe. Et est-ce qu'il existe un événement qui, d'après qui nous pourrons dire que le complexe d'Œdipe ne sera pas surmonté si cet événement a eu lieu. Voilà. S'il existe quelque chose de concret, est-ce qu'il y a des facteurs qui empêchera l'enfant pour surmonter le complexe d'Œdipe, et est-ce qu'il y a un facteur, quelque chose de concret qui nous dira à 100% que le complexe d'Œdipe ne sera pas résolu. Oui, on pourrait répondre, c'est le complexe de castration.
Parce que le complexe de castration, c'est un fil qui démarre de la naissance, qui est la première castration, jusqu'à la mort. Et c'est avec ça qu'on va repérer si quelque chose est en place ou pas. Hein. Puisque la dernière castration, c'est la mort. Celle qu'on ne peut pas prévoir, parfois. Ξέρετε, και τώρα έχουμε καστρατσία, είναι το γνωρίζω καστρατσία, θέλει σύσως που είχαμε όλοι βασί, κάθε σχόλου, τι θέλει κάτι αρέμενη σχόλου μας, τα καστρατσίες κόμπλεξ. Παύσου είναι τα πατέβηλα, σύμπτυλανδε καστρατσίες σχόλου έτσι γάιβης. Τα σύμπτυλοι αρίς, που γανασκένει καστρατσία, ομένου και έλεγα, il y a trois étapes, d'écrit Lacan. Et donc, il y a la façon dont la mère va fantasmer l'enfant et tourner, garder l'enfant près d'elle ou se tourner vers le père. Il y a aussi la façon dont l'enfant va être actif là-dedans. Et la façon dont le père, ou quelqu'un, ou quelque chose d'équivalent, va venir aussi. Donc c'est trois étapes. Donc il n'y a pas un événement, il y a plusieurs ensembles de facteurs. Et la deuxième chose très importante, c'est qu'à l'adolescence, il y a un nouveau mouvement de ce temps-là qui peut redonner toutes ses chances à l'enfant. L'enfant repasse par toutes ces étapes pour passer à l'âge adulte. Ես եկի, Օիդիպոսի կոմպլեքսը կադալախույս ան Օիդիպոսի կոմպլեքսը ճագրումբիս ծագիտքի սամ գանցքորվոր թեմաստան արիս դակոշիրովուլի, պիրվելի ծագիտքի արիս իս թու ռոգուր արիս բավուշի ծամգենի դետիս պանտազուշի Օիդիպոսիս կոմպլեքսի գադալախված, արիս տավատ բավշի, դա ռոգորի է բավշիս պոզիցիա ես է, ձեզի ինվարդերը կի նախանց է դրախտով կել է դա կոնստիտությունը դել Faktori, რომელიც ოიდიპოსის გადაწყვეტილის ბედის, ოიდიპოსის ბედის განსაზღვრავს, არის მამის ფუნქცია. Რამდენად კარგად ართმევს თავს მამა თავის ფუნქციას, რომელიც არის სიმბოლური, ან ტრადიცია, ან ის, ვინც შეიძლება იყოს მამის ჩამნაცვლებელი, ან მისი ფუნქციის ჩამნაცვლებელი. Და მეოთხე ფაქტორი, რომელიც ოიდიპოსის კომპლექსის გადალახვასთან არის დაკავშირებული, არის მოზარდობის ფაქტორი, მოზარდობის ეტაპი, ესეი გარდატეხის ასაკი, პუბერტატი, სადაც მოზარდი გაივლის ოიდიპოსის კომპლექსის ყველა ფაზას ხელახლა. ანუ ეს არის საბოლოო განუცდა, რომელიც ადამიანმა უნდა აი კასტრაციის და ოიდიპოსის წინაშე ჩააბაროს სწორედ მოზარდობის ასაკში. ამის შემდეგ შეიძლება ითქვა, თუ რამდენად ნეუროტიკული ან ნორმალური არის ეს. Mais on sait aussi que le travail, par exemple, de la psychanalyse peut aider aussi à reconstruire pour l'enfant quelque chose qui a un peu manqué, loupé. Et on appelle ça mettre en place les suppléances. Quelque chose qui peut aider à fonctionner même si le processus n'est pas très bien passé.
ça se fonde sur le transfert. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ლაკანის ტერმინი ეს სუბლიანს ნიშნავს დასაყრდენს, როდესაც ბავშვის ოიდიპოსი არ არის კარგად ფორმირებული, როდესაც მამის ფუნქცია კარგად ვერ იმუშავა, როდესაც ეცეთქება ძალიან მნიშვნელოვანია თუ რამდენად შეძლებს ის საყრდენის მოძებნას და რა იქნება ეს საყრდენი და ვინ ან რა შეასრულებს ამ საყრდენის ფუნქციას. Имисатус რომ თავის ერთ მოუწესრიგებელი ან გადაუჭრელი ოიდიპოსის კომპლექსით მან მეტნაკლებად შეძლოს ეგ თავის გატანა ფსიქიკურად. მე მაინტერესებს ანუ აქ თქვენ აღნიშნეთ რომ დიდი როლი აკისრია ანუ ოიდიპოსის კომპლექსის დროს მამის როლს ყველაზე დიდი. Да, მაინტერესებს რა ანუ შემთხვევა როცა შეიძლება ანუ აყავს мама და იძება მამოდ ან თუნდაც იძება ხდება. რამდენად ის არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. Тема. Если ге C'est intéressant du rôle du père parce que vous avez indiqué, vous avez remarqué que le rôle du père est central dans le complexe d'Édipe. Et qu'est-ce qui se passe dans le cas si le père est absent, n'existe pas? Et qu'est-ce que ça signifie quand la mère n'existe pas? Et quelle est la différence entre l'absence de la mère et l'absence du père? C'est-à-dire que c'est un peu simplificateur, une explication, un cours sur une heure et demie comme ça, mais puisqu'on dit le rôle du père symbolique, bien sûr c'est toujours mieux dans la vie d'avoir son père et sa mère, son papa et sa maman. Mais ça arrive qu'un enfant soit orphelin, ça arrive qu'un enfant soit élevé par d'autres gens que la maman et le papa, et il pourra effectuer cette même passage, ce même rôle, parce qu'il y a quelqu'un qui va représenter la maman pour lui, hein, qui ne sera pas sa mère biologique, ou, voilà, et quelqu'un qui va représenter la place du père. Et il y a des mamans qui élèvent seules leur enfant, et l'étape de l'Oedipe se passe tout à fait bien, parce que la mère a dans la tête du père. Ça veut dire, soit l'homme qu'elle a aimé pour faire cet enfant, soit quelqu'un qui, vers le moment où elle doit laisser un peu l'enfant partir, quelqu'un qui occupe aussi quelqu'un ou quelque chose qui occupe son désir. Et l'enfant, lui, le comprend très bien. Bien sûr, il aura le manque de, peut-être de son père et sa mère d'origine, de ses géniteurs, mais il peut franchir cette étape. Скадия, идеалურ შემთხვევაში კარგია, როცა ბავშვს ორივე მშობელი, იმისაც რომ ორივე შეესრულოს, მამა შეესრულოს, მამის სიმბოლური ფუნქცია, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვს არ ყავს რეალური დედა, ძალიან დიდი მნიშვნელობა იძენს ის, თუ ვინ ჩაანაცვლებს დედას და ვინ შეესრულებს დედის ფუნქციას და რამდენად კარგად გააქნოს ის ამასთან. ხო, არის შემთხვევა, როცა რეალური დედა უფრო ვერ აქნოს თავს და შეიძლება ჩაანაცვლებს მოუკეთაგა. Да, это ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ვინ შეასრულებს ან რა შეასრულებს მამის ფუნქციას ბავშვისთვის. ეს შეიძლება უპირველეს ყოვლისა აგრეთვე ძალიან საყურადღებო ის, რომ მაშინაც კი, როდესაც мама არ არსებობს ან გარდაცვლილია ან დასულია, ბავშვი გრძნობს, რომ мама მაინც რჩება დედის სურვილის ობიექტი. Რომ მისი სურვილი და დედის ინტერესი კვლავაც არის მამაზე მიმართული, რომ ბავშვმა თავი იყოს როგორც ამ სიყვარულის ნაყოფი და არა როგორც შემთხვევით ჩევა, ესე იგი მისი რა დაბადება. Да, აგრეთვე რეალური მამის არარსებობის შემთხვევაში შეიძლება იყოს ხსოვნა მამის შესახებ, რომელიც ამ ფუნქციას ასრულებს, ან უნდა იყოს ვინმე, რომელიც მამის ადგილის რეპრეზენტაციას შეძლებს იმისათვის, რომ დედა აი ამ ჩამნაცვლებელზე მიმართოს საკუთარი ფსიქიკური ინტერესი და სული. ესე იგი, თუ არ არის мама, შეიძლება ეს ჩაანაცვლოს ტრადიცია, სხვა ფიგურა, სხვა რამე, სხვა კაცმა, ხსოვნა და ასე. Да, сейчас я, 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 сейч
ნიშნებია, რომ ბავშვების კეთის ფიზიკური ობიექტი ბავშვებში ნეგამატიურ არსებულ წედით ცოტა თავალაბით, ცოტა თავით გასაგებია, რომ ბავშვი არის დედის თავი ყოველ ის. ერე ბავშვი მოასა მოსაიდენტიფიცირება საკეთეს მამასთან პროჟექტ. ამ შემთხვევაში რა ხდება ჰომოსექსუალ წყვილებთან დაკავშირებით, გასაგებია, რომ ჰომოსექსუალიზმის პროცესი, მაგრამ რა საკეთებია? ესეთი დებატები საფრანგეთში პარლამენტო ჰქონდა, ორი ისეთი რეაქცია ყველა პასუხს ყველა indique que bon bien sûr car l'enfant il est l'objet du désir de la mère, après il y a le père, la fonction du père, après il s'identifie avec le père, mais qu'est-ce qui se passe s'il y a le couple homoparental, voilà, homosexuel? Il y a deux personnes, il y a un couple, c'est la même chose, c'est pareil. C'est un débat très politique et très... On est dans un temps historique de quelque chose. On ne peut pas extrêmement théoriser tout. Mais il y a, si dans la tête de... Moi, j'ai beaucoup de patientes homosexuelles qui ont adopté des enfants. L'enfant n'est pas leur phallus. Elles sont avec soit l'enfant à un parrain, soit la femme à une compagne. Ce qui est important, c'est que l'enfant, ça ne soit pas une marchandise. Il y a quelqu'un d'autre qui intervient pour que le désir de la mère ne soit pas seulement tourné vers l'enfant. Et la dernière chose que j'ai dit, c'est que... T'as compris, Chazard? Si les parents sont les deux de la même espèce, c'est qui représente cet autre? C'est l'un des parents ou ça peut être le tiers qui vient de l'extérieur? La question, c'est que l'enfant, ce n'est pas une marchandise, ce n'est pas un objet de jouissance. On achète, on fabrique, comme une poupée. Est-ce qu'on a ça, les politiques ou les gens historiques? საკითხი და ძალიან დიდი დებატები მიმდინარეობს ამ საკითხის ირგვლივ. მე ბევრი პაციენტი მყავს, როგორც კაროტონი კატრინი სალდენი, ბევრი პაციენტი მყავს, რომელიც არის ჰომოსექსუალი და რომელიც აიყვანეს შვილი. მთავარია ვიცოდეთ, რომ ბავშვი არ არის ვაჭრობის და გაყოფის საგანი და რომ მესამის ფუნქცია, მესამის მასტრუქტურებელი სიმბოლური ფუნქცია შეიძლება შეასრულოს ამ შემთხვევაში სხვა, რომელიმე ერთმა მშობელმა, ან უბრალოდ მეგობარმა, ან ოჯახის სხვა წევრმა და ასე შემდეგ. ესე იგი, მნიშვნელოვანი რა არის, რომ ბავშვი დედასთან არ დარჩეს მიწებებული და არსებობდეს სხვა. სხვა. და ეს სხვა შეიძლება იყოს იგივე სქესის, peut être l'objet de la mère, par exemple, si les parents sont les deux sont les hommes. Même si ils peuvent être psychiquement... Un petit exemple clinique. Il y a autres qui fonctionnent quand même, pour que l'enfant ne reste pas un objet né de la mère, mais de quelle mère? Ça, on peut passer la nuit, hein, c'est pas ça. Non, c'est une question en ce moment, on est dans un temps un peu où ces questions se posent. Moi, je pense que la psychanalyse n'a pas réponse à tout. Mais la psychanalyse, ce sont des constructions pour aider dans la clinique aussi, ou à penser, et après on pense, chacun est libre de penser comme il veut, enfin, en démocratie. Psychoanalyste arabe, ce qu'on appelle des passoires, est ce matin, c'est un système. Რომელიც პადებს ძალიან ბევრ კითხვას, მაგრამ მე Oui, peut-être on aura sûrement des questions qui vont surgir, des questions, mais pas toujours. Je voulais donner un exemple clinique. Une femme vient me voir,
elle n'est pas homosexuelle, elle vient me voir avant d'aller faire une procréation médicalement assistée à l'étranger, et me demande si son enfant aura des problèmes. Je lui dis, madame, je n'ai pas une boule de cristal. Sauf, je dis, la question, c'est si dans votre tête, il y a du tiers pour cet enfant. C'est ça qui est important. Même quand je viens pour Magali, c'est un médecin qui va causer, un médecin qui va causer, un médecin qui va causer, et c'est que je suis rigide, je suis rigide, je suis rigide, da mem kitha moje centra ministro kitha što se ne otvara kao što je normalno da me rakondo u gospodaru me kada te se pasu kaj da me da me da me se di komunicu ne magram da utvare da to niš im se trovaše tu ja se ne sam iz funkcije kao što je zvis e se di tu kači ne vara za to se da vaš odnos on ne sam iz funkcije što je sulos ali da se pored pored kaj da ti ne vala kada je cao ima i uhođa da ti mi se vam se paši mama takti urat da ne zemlje uopi urat uopi urat uopi. Et une autre patiente homosexuelle a travaillé une longue analyse où elle s'est beaucoup interrogée sur la question de son désir d'enfant. Hein, et le fait qu'en plus cet enfant allait être fait avec un donneur de sperme inconnu, et qu'elle a beaucoup retravaillé cette question sur l'origine, sur, ce qu'elle, sur son désir. Et je pense que si tous les parents faisaient une analyse et s'interrogeaient autant qu'elle, peut-être il y aurait moins de problèmes. Je veux dire, c'est, voilà. Après, je pense que la psychanalyse n'a pas de jugement moral. On n'est pas là pour dire c'est bien ou c'est mal. C'est pas. Dans son analyse, son désir, bah, voilà, je pense qu'on n'a pas, nous, non plus une position morale de dire c'est bien ou c'est mal. Mais si tous les parents s'interrogent sur leur désir quand même, je pense que ça serait très important. Avec cette non-pordialité de patient qui est homosexuel, pour le moment, il y a une idée de la science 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 de la science. Qui ne s'interrogent pas, il y en a qui ne s'interrogent pas du tout, beaucoup moins qu'elle. Et je pense que le psychanalyste n'a pas à prendre position pour dire si c'est bien ou mal sur toutes les choses. Არის ის, რომ ფსიქოანალიტიკოს არ ჰქონდეს მორალური პოზიცია და ის არ განიხილავდეს ამ თემას კარგის და ცუდის ტერმინებში. აინტერესებს ხაბაბ კატრენის მოსაზრება მაგალითის კონკრეტული მაგალითის შესახებ. ფსიქოდინამიკის ჩარჩოებიდან გამომდინარე, რა სირთულეებს შეიძლება აწყდებოდეს ბავშვი, რომელიც იზრდება ჩვილბავშვთა სახლში, სადაც არიან დაახლოებით 5 წლის ჩათვლით ბავშვები, სადაც სიტუაცია შემდეგნაირია. აღმზრდელი არ აქვს სტაბილური, იცვლება ყოველ მეორე დღეს და აღმზრდელები, ну, როგორც წესი, არიან ხალი. Тут შეიძლება რა შესაძლო სირთულეებს შეიძლება აწყდეს. Мадо. Так. Elle a déjà une question concrète. Il s'intéresse quelles peuvent être les conséquences psychiques pour les enfants qui habitent, pas dans des familles, mais dans des internats, de la naissance jusqu'aux 5 ans, quelles peuvent être les conséquences si on prend en considération la situation suivante. Dans cet internat, dans cette maternité,
endroit. Les éducateurs changent toujours, il y a toujours quelqu'un qui va, quitte l'établissement, et l'autre vient, et ils sont que des femmes. C'est le lieu, ce sont les enfants laissés par ses parents. Les orphelins, où est l'orphelinat? Alors, évidemment, tout dépend de ce lieu, de l'orphelinat et comment les choses sont pensées pour l'enfant. On pourrait prendre l'exemple de la Roumanie où il y avait le pire et aussi le meilleur, parce qu'il y a eu des choses épouvantables et les enfants souffraient d'autisme, de ce que Schwitz a décrit là, sur la critique. Et ils étaient vraiment, c'était vraiment épouvantable. Et puis, il y avait un lieu qui s'appelait l'Oxy, où les personnes qui étaient là étaient formées. Et il y avait une personne pour deux ou trois enfants référents, pour trois enfants. Et elle pouvait apporter à l'enfant la fonction maternante et tout le holding, tout ce que Winnicott écrit. Et je pense que la fonction maternelle était représentée par l'institution, hein, ça pouvait être ça. Et je me souviens quand je suis venue en Géorgie en 2000, j'ai visité un lieu comme ça où des enfants handicapés et orphelins étaient là et où les travailleurs avaient le projet, je ne sais pas si ça a été réalisé, mais en tous les cas de faire des villages d'enfants où il y avait une maman, entre guillemets, et puis que quelqu'un pouvait jouer une fonction maternelle. Voilà. Quand il y a un défilé de personnel, évidemment, c'est toujours très compliqué. Voilà. Mais il y a des enfants qui peuvent se construire si ce qu'ils reçoivent très petit, s'il y a cette relation quand même avec quelqu'un de secourable qui les materne, qui s'occupe d'eux, pas seulement mécaniquement pour leur donner à boire et leur les changer, mais qui peut donner quelque chose dont l'enfant va se saisir. Bon, on est là. Voilà, c'est plus cette question-là. Voilà, frère, dame qui devait vous lire. Voilà, frère, dame qui devait vous lire, répondre. Tâche sa parze, im am bauchta sa parze. Aris, sparos pa gamut sileva, ma gelte tuminetis gamut sileva. Სადაც სიტუაცია იყო ძალიან რთული და ამიტომ ბავშვებმა განავითარეს პათოლოგიები, როგორც არის აუტიზმი, ფსიქოზი და ასე შემდეგ. მაგრამ არის სხვა გამოცდილება. L'Oxy. Da, eventuel, ruminezi gamosuzileba, ese adili, bauchta sakhli, romelsa tsvia L'Oxy, sadats erti adamiani ulis sam bauchs. Da, asrulebs qvela im funktsias tedis bauchistvis, romelzets saobrobda Winnicott, ese igi, igulisqveba bauchis, ai es holding, es cheris, psikhikurat moeciros, ბავშვი მოვლის ფუნქცია და ისინი ასე ვთქვათ მომზადებულები იყვნენ ამისთვის. ხოლო ამ ინსტიტუციაში, ამ დაწესებულებაში მუშაობდნენ აგრეთვე მხოლოდ ქალები, მაგრამ მამის ფუნქციას ასრულებდა თავად ინსტიტუცია. ესე იგი თავად დაწესებულება. წესი, რომელსაც აქ გარკვეული წესები, ჩარჩო და ასე შემდეგ, ამ მამის ფუნქცია ასრულებდა ინსტიტუცია, რომელშიც მუშაობდნენ ქალები და რომელიც ასრულებდნენ დედის ფუნქციას. მე ადრე საქართველოში ვიყავი და ამ საკითხზე ცოტა ვიმუშავებ, ჰქონდა შეხება ამ საკითხთან და მე მახსოვსო იყო ასეთი პროექტი, რომ შეეხნა პატარა ბავშვთა სოფლები, სადაც იქნებოდნენ
მომრელები, რომლებიც ხანასახიერებენ როგორც დედას, ასევე მამას, ესე იგი ჩამდანსვებლები დედმამის. Და ორელის შენიშნა იმის შესახებ, რაც თქვენ თქვით, რომ აღმზრდელები ძალიან ხშირად იცვლებიან, რომ აღმზრდელი ოიდიპოსის კომპლექსამდე არის ბავშვის მიჯაჭვულობის ობიექტი. Да, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მიჯაჭვულობის ობიექტი ბუნებრივად ხშირად არ იცვლებოდეს, იმიტომ რომ ბავშვი ამ მიჯაჭვულობას ყოველ ახალ ობიექტზე ვერ ამიტანებს. ეს არის. La menace de la castration, c'est comme la fête du complexe d'Oedipe pour le garçon parce qu'il refoule ses désirs. Bon. La solution, ça, c'est la menace de la castration qui fonctionne chez le garçon et pour qu'il surmonte le complexe d'Oedipe, pour qu'il renonce l'objet de la mère, etc. Et comment, qu'est-ce qui se passe pour une fille et comment il sort ou ne sort pas du complexe d'Oedipe. Comment elle sort pas? Et c'est, pour lui, n'est pas résolu des choses jamais. Ça, c'était politisé. Mais pas du tout, il n'est pas ça, en tous les cas. Non, parce que la fille, elle se pose cette question plutôt que le garçon, parce que nous, les filles, on est toujours beaucoup plus précoces que les garçons. Non, la fille se pose cette question, c'est-à-dire la fille entre dans le complexe d'Oedipe, on écrit ça, par la menace du complexe de castration, puisqu'elle découvre que si elle a un petit frère, si elle va à l'école, que, et puis si elle doit à sa maman, son papa déshabillé, qu'elle n'a pas quelque chose. Et comme pour le garçon, son issue, c'est de se tourner vers le père, mais elle s'identifie pas au père, elle s'identifie à la mère. C'est-à-dire que elle, l'issue du complexe de castration, c'est son désir d'enfant. Elle veut avoir un bébé, mais les petits garçons aussi parfois d'ailleurs. Elle veut avoir un bébé comme la maman. Et très souvent à cet âge-là, les petites filles, elles mettent la poupée dans le ventre, sous le pull de verre, elles disent j'ai un bébé. J'ai un bébé dans le ventre, je vais avoir un bébé, et puis après, je veux un bébé de papa, et puis après, elle renonce, elle reçoit l'interdit de l'inceste, c'est-à-dire que tu ne te marieras pas avec ton papa parce que c'est ton père, et ton père n'a pas le droit de se marier avec toi parce que c'est ton père, et on ne se marie pas entre frères et sœurs, mais quand tu seras adulte, tu pourras rencontrer un homme avec qui tu auras un enfant. Voilà. გოგონებთან ოიდიპოსის კომპლექსი ისევა კასტრაციით, მაშინ როდესაც ბიჭებთან პირიქით კასტრაციის მუხარა არის ოიდიპოდური, ესე იგი ტენდენციების განდევნის მიზეზი. გოგონები ოიდიპოს კომპლექსში შედიან კასტრაციით და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გოგო აღმოაჩენს, რომ დედას არ აქვს პენისი, მაშინ როდესაც ის ფიქრობს ფალიკურ ფაზაში, რომ ორივე სქესს უნდა გააჩნდეს ის. აქედან გამომდინარე ის გარკვეული თვალსაზრისით ზურგს აქცევს დედას და мама ხდება მისი სურვილის ობიექტი, როგორც პენისის მსგავსი. ოიდიპოს კომპლექსი მისთან თავდება მამასთან იდენტიფიკაციით, გოგონა იდენტიფიცირდება დედასთან, მაგრამ აი ამ მთავარ ნაკლს იგულისხმება, ესე იგი ის, რაც აქვს მამას, პენისი ის შეიცავს, იმიტომ ის იოსნებს, რომ ყავდეს ბავშვი, რომელიც იქნება მისთვის თავისი, ესე იგი ფალიკური სურვილის ჩამნაცვლებელი და გოგონას, როგორც ბიჭის მიიღებს აკრძალვას ინცესტზე, გაიზიარებს ამ აკრძალვას და ემოციურ მამის გამოს იდენტიფიცირდება დედასთან და თავის ფალიკურ სურვილებს აღასრულებს თავისი დედობრიობით, ასე და ასე ვთქვათ, ეს იგი როდესაც გახდება დედა. Un peu de morphe maintenant.
peu de manque. Un peu de manque. Un peu de manque. Un peu de castration. C'est une blague. C'est une blague. Hein. Maintenant, c'est bon. Sinon, ça va rendre. Oui. Maintenant, on va rêver un peu. On va. Voilà, on reviendra. On espère qu'il y aura comme ça une coopération active et entre l'université Paris-17 et l'université IA. Merci. Sunt Paris Suizada, Didros Universitatea Brăilie Șoris, utilitorul de la modul de lucru activul de la operie. Adău!